გაუმარჯოს ხალხო. ახე ვიქალე და კიდე 4 მიდევ. ჩემი შავი კატა სად წევს ნახეთ. წეს დაქორნი უნდა იჭვნენ, მაგრამ სად არის ერთი არ ვიცი. ესე იგი რატო ვიყურები ხა ეს დაკვირვებით კამერაში? რატო ვიყურები და ყავას ავსვავდი რა და თან ველოდებოდი რომ ცოტა ის ქვაბი გაცივდეს მეთქი რომ მეორე პარტია ჩამენაგებინა და აქ ვიჯექი და ვსვავდი ყავას თან ვათვალიერებდი ინტერნეტში რავი რაღაცებს და ვერთობოდი. ხო და აი მე აქ პინცეტი მქონდა. აი. ხო და დრო რო გავიდა, ანუ ყავა რო დავლიე და რაღაცა კიდე მეზარებოდა ადგომა და ამიტომ ახლა ახალი საქმე გამოვიჩინე. და ეს საქმე იყო ყავის ნალექი წავსი თავპირზე, იცი რას ავკავდი. სხვათა შორის, აი აქ ლაქა მაქვს ხო ბარბარე, აი ამ ადგილას. ლაქების სახეზე არ მიჩნდებოდა. აი ეს ორი დღე არის შევამჩნიე. შეიძლება ამ ამბავის ბრალიც არის რომ რაღაცა ისა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში მესიამოვნა, მომეწონა ეს. რაცა გაქცევთ კიდე ოღონდ ყვავილზე ხართ მეყურებულები და აი არ გადაცვიდე ყვავილიანად. ანუ კანს ეტყობა რომ რაღაცა მესვა. და ამ გაწამაწიაში ვიყავი რომ დარეკა კურიერმა. რომ ისაო, ამანათია თქვენ სახელზეო. და აქა და აქა ვარ და გამოდიო. აი მე ბარბარე ბეჭდა გვერდზე, იცი რა ავგავდი? და ბარბარე გავუშვი. შეიძლება მეთქი რომ ბავშვი გამოვიდეს. მეთქი თორე კი მოუწევდა ლოდინი სანამ მე ამ გამხმარ ყავას ჩამოვირეცხავდი და გავუშვი ბარბარე და მომიტანა. რამდენიმე ხნის წინ. ესა ნახე რა. როგორ გიღალატო მეთქი თორე კი ღარ ღირსი, კი არიან ღირსები მეთქი და შავ დღეში ეს. რამდენიმე ხნის წინ ვიპოვო. ეკა სადა ხარ? ხმას გავუთიშო. ერთი წამი ამათ მიწერო. ბანკეტის ამბებზე წერდა და მოკლედ, რამდენიმე ხნის წინ გავიცანი ადამიანი. ეკა რამდენი შარშანაც იყო და შარშან წინაც რო შევხვდით, ხო? ისანში. ჩემი მაყურებელი, ძალიან საყვარელი ადამიანი. მქონდა ის რა ქვია იმას პატივი რომ გამეცნო თავისი ქალბატონიც. ხო და ეკას გოგოს ანის აქვს ონლაინ მაღაზია საბავშვო რამე რუმეების. გაბრიელს გამოუგზავნა საჯუქრები ქალბატონმა ანი. ანი ძალიან დიდი მადლობა. ერთი სული მქონდა მოსულიყო რომ მენახებინა ამაში რა საყვარლობა დევ. მარტო ეს არ არის მარტო ეს. ეცეც არის. ანი უშიკი შვილი, ჰა? ნომერი ჩანს. რა ნომერი? ჩემი ნომერი? ჩემი ნომერი შულ ყველა ვიცის. 5 5 5 56 81 80 ბოლო ციფრს არ დავასახელებ და რავი გააკეთეთ. Facebook-ზე მიწერია ხალხო. ნომერი არ აქვს მე დამალული. რომელი პარლამენტარი მე ვარ რომ რამეზე შემაწუხოთ. ეხლა ვნახოთ გაბროს საჯუქრები. გაბროს. ბარბარე გაბრიელას ეძახის. და არ იცის რომ მოხდება. აი მე რატო გავხმარი? ესენი აქანე. რა ხელა შეფუთვა და რა საყვარლობა შეფუთვა. ესენია სანთლები. ეხლა ნახეთ როგორი სანთლები განა. ბარბარე უყურე რა. დათუნია სანთლები და ესენია ანგელოზები. ვაი, მილადო ყოლები დათუნიებია. უკაცრავად. უკუღმა მხრიდან ვიღებდი. ეს უნდა ვნახო, ეს ძალიან საყვარლობა უნდა ვნახო. ანი წარმატება მინდა გისურვო შენს ყველა წამოწყებაში, ჩემო კარგო. ძალიან ძვირფასი ადამიანი ხარ. ეხა უბრალოდ ვერ იგებ თორე გაბრიელიც მადლობას გეუბნები. აი მე რა საყვარლობებია. აი მე ლალამაზებია. ვერ შეხედე სანთლები. დებილები, პატარა დებილი სანთლები. ეს როგორ უნდა დაანთო? აი მეც კიდე შეიძლება რომ ისაქნა რაღაცა შეხედავ და ესეთი ბევრნაირია დიდებიც ხო ეს სანთელი, აღიქვავ რომ სანთელი. ამეც როგორ უნდა მოუკიდო? ძალიან პატარებია. ანი პირობას გაძლევ. აი ამ სანთლებს რაში გამოვიყენებ გეტყვი ახლა. როდესაც გახდება 1 თვის, როდესაც გახდება 2 თვის, 3 თვის, 4 თვის, 5 თვის და მე კიდე რაღაცას მოვიფიქრებთ, ყოველ შემთხვევაში სასურათე და ვიდეოსთვის 5 თვის კი არა, მთელ ერთ წლამდე მე ამ სანთლებით გადაუღებ ყოველ თვე. აუცილებლად ყოველ თვე სურათი იქნება შენი სანთლებით. იმიტომ რომ ძალიან საყვარლობაა და ამის დაწვას ბოლომდე არ ვაპირებ. აი, იცი როგორ უნდა ისავქნა? ავანთებ თუ არა ჩავაქრობინო. მოდი ეს აღარ უნდა. ასე ჩავსვავ ლამაზად. და შევინახავ მაცივარში. აი იყოს ჩემი დათუნი. გოგო ეს რა არის გოგო? გავწიო ეს არ გადმოვაგდო. მამლის ფონზე, ისე არ შეიძლება ჩემი ვიდეო მამლის ფონის გარეშე. თმები როგორ ამა გადატკლოცილი. კული წაგივიდათ. ბარბარი შეხედე. ვაიმე კაპიშონი არ ეს ნახე გეხვეწები. კაპიშონი კუკუ. არა იხლართოს კაპიშონში. ვაიმე რა საყვარლობა. სუნი აქვს ბავშვის. მართლა ოღონდ. ბავშვი გეხვეწები რა. რო შეიძლებოდეს მივაზომებდი და განახებდით. აი, ყელში რო აქვს სუნი პატარას. არ იცი? ლეკვების სუნიც მიყვარს ეგ. დედა, ამას უყურე, ამასაც გადავგებ. ამას უყურე. ზამთარში რო ჩავაცმევ ხოლმე. რა თბილია. ამით წავიყვან ხოლმე ეკლესიაში, ანი. მე მგონია ხახ რომ აი მეზობელზე ვლაპარაკობ. ოღონდ მართლა. იმდენად რაღაცა უცნაურობას ვლაპარაკობ, ეხლა მგონია რომ მე არა. აბა მივატოლოთ გაბრიელს. მე რა საყვარელი. თემა დათუნია. აი მე და ჩემია? საოცრება, საერთოდ არ ეტყობა რომ ტელეფონი რეკავს. ხალხო. ეს წამიუპასუხებ. მე ეს ბანკეტი იმას იზავს, რა ქვია, გადამიყოლებს და თქვენ ჩააცვით ბავშვსა. მე ამ ყველაფერს ავიტან. გაბრიელის საწოლში ჩავალაგებ. იმიტომ რომ ჯერ კამოდი არ აქვს და საწოლის უჯრაში ვერ ჩავტევი, იმდენი რამეა. ამიტომ კამოც რო ვიყიდი, მერე ლამაზად ჩავაბრძანებ იქ. ეს აქ იყოს. ეხლა გავხსნათ მეორე. შეფუთვაზეც ეთყობა, რომ ბავშვის რაღაცეებია, მაგრამ მე ვხსნით ველურულად, როგორც არის. ვაი მე ფრილი თვილი. ეს კურტუმზია? ბარბარი უყურე? დათუნიები არის, ის ფუმფულა სათამაშოები და ეგეთი რაღაცეები, დათუნიები არის ჩემი ფავორიტი სათამაშო რა, ამით უმეტეს ყავისფერი სულ უბრალო დათუნია და ზუსტად ეგენი როა. რა თბილ-თბილია. უი უი უი. უი უი უი. ნახეთ. დაიცადი, არ მოსჩენილა ამ დათუნია კურტუმზე თასაცმელს აქვს. კიდე მეორე დათუნია. აი ეს უფრო პატარა არის. და წარმოიდგინე ესეც რომ ანუ კიდე მანდ ეხა კადრში ჩანს დიდი. ნუ ეს როგორ უნდა ჩანდეს დიდი, მაგრამ თქვენთან დიდი ჩანს. და წარმოიდგინე ამის ნახევარი უნდა იყოს, ანუ ეს აი ზუსტად ექნება, აი ზუსტად აკა გათვლილი. აგვისტოში, ნუ აი დეკემბრისკე, ოქტომბრისკე ესენი ექნება იდეალურად. კი. აი მე კარგია. უი. ნახოთ, რა დევს ყუთში. მე კი ვიცი დაახლოებით რაც. ბარბარე რა დევს აბა შენი აზრით ყუთში? ვაიმე, არ შემიძლია უყურე, გეხვეწებ ესე ნახე რა. ზმე ანუ სუნი გოგო მგონია რომ აი ძალიან რაღაცნაირია. ვაიმე, ზმეიკა აქ ხალხო, ეგ იმხელა ზმეიკა აქ, რა თუნდ აბა ზმეიკა. ის სურათს უყებს, თუ რას აშვები. მომეცი გაბროსი არის ეს. ანუ ხალხო თქვენ კიდე დიდად ახედავთ ამას. იცი რა პატარა. მაინც არ ამჯერა რომ ჩემ შვილისთვის არის ესა. აი ივანე რო დაიბადა ხო და ხელში რო დამაჭერინეს უკვე და რაღაცა კიდე ვერ აღვიქვავდი და ანუ აი ეგ სიტუაცია ეხა რომ გონია რომ არა ხო ანუ კი რაღაცა პატარაზე გაგებული, მაგრამ რა ვიცი აბა. ანი უღრმესი მადლობა ამ ყველაფერს ეხლავე ავიტან და დავაბინავებ. ეხლავე ავიტან და თავის ადგილს მოუძებნი. ყუთიც ესე შევინახავ თუ გულცივნიავს არ მივაკარებ. გავუფრთხილდები. და აი უღრმესი მადლობა, აი არ ვიცი როგორ გადაგიხადო ეს მადლობა შენ და შენ დედიკოს. მადლობა ამ სითბოსთვის და სიყვარულისთვის. და რაც შეეხება აი მაიმუნს ანთლებს, ყოველ თვე ჩემს Facebook გვერდზე ეს სანთლები იქნება. აუცილებლად აი ამათთან ერთად იქნება მისი თვეების, კვირეების და რა ვიცი, ზოგადად სურათებით გავერთობი ხოლმე. პატარა მაიმუნი რომ ეყოლება, პატარა დათუნია უფრო სწორად უკაცრავად. და შაბუზო. უღრმესი მადლობა. წარმატება. შენს წამოწყებულ საქმეში. სულ ასეთი გახარებულიყავი, როგორც დღეს მე გამახარე. და ვიცი, რომ შენ და შენ დედიკოს ასმაგად გიხარიათ. გაიხარეთ თქვენ, მადლობა დიდი, ჩემგანაც და დარწმუნებული იყავიო, გაბრიელიც გეყნევა მადლობას. კოცნი ძალიან ბევრს და მადლობა, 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 მადლობა 1000 ჯერ. წაველი ხ ჩემ დათუნიებს შევინახავ. ერთი დათვი, ორი დათვი, სულ დათუნიები არის. და დაგემშვიდობებით. კარგად.